ცნობილი მულტფილმები და ცნობილი ადამიანები. ამ სახელწოდების კონცერტი გაიმართა გუშინ ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტში. საზოგადოებისთვის ცნობილმა სახეებმა, საჯარო მოხელეებმა და მსახიობებმა საბავშვო მუსიკალური სტუდია დული ლულის ბავშვებთან დუეტებში იმღერეს. მათ ცნობილი მულტფილმებიდან სიმღერები შეასრულეს. ღონისძიებაში 11 ადამიანი იყო ჩართული. მსგავსი ღონისძიება Art BMC-ს ორგანიზებით ყოველწლიურად იმართება. თაობა, რომელიც ნამდვილად მოკლებულები არიან ამ ლამაზ სცენარების მიხედვით აგებულ მულტიპლიკაციას და ჩვენ ვახსენებთ იმ თაობას, რომელიც გადავიწყებული არის საერთოდ და რაღაც ჩანს ხშირად და გვინდა რომ ეს აღვადგინოთ შოუ კონცერტის სახით. მნიშვნელოვანია თვითონ სტუდიის ბავშვებისთვისაც, იმ მაყურებლისთვისაც, ვისთვისაც იყო განსაზღვრული. რა თქმა უნდა, ჩვენთვისაც, იმიტომ რომ ადამიანს ყოველთვის უხდება ახალგაზრდობასთან ურთიერთობა, საჭიროა საკუთარი ხასიათისთვის, საკუთარი განწყობისთვის.